კაი გამარჯობა, როგორც ხედავთ, ჩემი მატრასი თავის ადგილზეა, სადაც უნდა იყოს. ერთი საოცარი რამ ისაა, რომ ძალიან მაღალი არის. ჩემი წინა მატრასი, რომელიც ნუ არაფერ არ ვარგოდა, იყო ამის ნახევარი არც. და მაგაზე მედო ლეიბი და მაგაზე ვიწექი და ეს არის დაახლოებით 30 სანტიმეტრი არის. ანუ თუ ხედავთ იქით ხარ ეს, აი აქ უნდა მთავრდებოდეს ეს მატრასი და ეს ფეხის მისაყუდებელი უნდა იყოს. აღარ აქვს ეგ ადგილი. იმიტომ რომ აი ხელა არის. ხო და ამ მატრასის საპატივცემულოდ დიდი უბორკა მოვაწყე, გენერალური უბორკა, პოლები დავწმინდე, ყველაფერი ესე ვქენი, შუშებიც გავწმინდე, ეს ვქენი, აი დაუტირე ოთახს. ხო და დღეს პირველად დავიძინებ ჩემს ნაყიდ გენიალურ მატრასზე და ამ ერიდან წელი აღარ მეტკინება, როცა გავიღვიძებ ხოლმე. ასე რომ ხო, ძალიან ბედნიერი ვარ, პლუს სახლის დავალაგე, მაგის მოტივაცია ამან მომცა. ხო და იქამდე რას გავდა ოთახს არ განახებთ, იმიტომ რომ ნუ როგორც მინიმუმ ცხენია. იმიტომ რომ საშინელება ხდებოდა. ყველგან მტვერი იყო, ყველგან ბუსები იყო, ფანჯრები რას გავდა, მაგას საერთოდ ლაპარაკი არ მინდა. მაგრამ დავაწყრიალე, რაღაცები განახებთ. დაწყრიალებულს უკვე. ასე რომ ხო, მობილოცეთ. ახალი მატრასი მაქვს. ხო, და რო გამოვცდი მატრას ხვალ, მაგ ინფორმაციასაც მოგაწვდით, რამდენად კარგი და საოცარი იყო. ხო, სულ ესა. აბა ერთი. და ხო, სათვალე კიდე რომელიც მეგონა რომ დაკარგული მქონდა, თურმე ლოგინის უკან ყოფილა ჩავარდნილი. ძალიან დამტვერელია, მაგრამ კარგია რომ ახალი სათვალის ყიდვა აღარ მომიწევს.